მოგიყვებით პირველი ქართველი სასულიერო პირის მამა ახლა უკვე არქიმანდრიტ ილია ჯინჯოლავას შესახებ რომლის ხელდასმაც მსოფლიო პატრიარქის კურთხევით მოხდა. ქართულ სამრევლოს სტამბოლში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი გადაეცა, სადაც წირვალოცვა ქართულ ენაზე აღევლინება. მამა ილიამ ტაძრის ტერიტორიაზე ქართული საკვირაო სკოლაც გახსნა და ქართველი ემიგრანტებისათვის ამ სივრცეში შეკრების არაერთი სხვა საბაბიც გააჩინა. მსოფლიო პატრიარქმა დროების აღდგომო ინტერვიუში საიდუმლოდ გაგვიმხილა, რომ მამა ილიას არქიმანდრიტის ხარისხში აყვანას აპირებდა, რაც ასეც მოხდა. დროების რეპორტაჟი სტამბოლიდან ქართულ სასულიერო პირზე, ქართულ სამრევლოსა და ვაზზე, რომლის გახარებასაც მამა ილია ყოფილი კონსტანტინოპოლის მიწაზე ელოდება. ეს არის ჩვენი ტაძარი. ძალიან დიდი სივრცეა. Ცოტა გვაქვს, მაგრამ გვაქვს ქართული ხატებიც. დიდი საკურთხეველია, რომელსაც სამი ტრაპეზი აქვს და გვაქვს ასევე ბასილი დიდის ეპდერი. საერთოდ მარტო ვარ. ამ ტაძარში არც სხვა ენაზე ტარდება წირვა და არც ვინმე მღვდელი სხვა. მრევლი ქართველი. ისტორია შეიძლება ითქვას, რომ პირველი ქართველი სასულიერო, რომელსაც მსოფლიო პატრიარქმა ბოლოდ უწმინდესმა დაასხა ხელი. არა უშუალოდ მხოლოდ ბართლომე, არამედ ეკლესიის ისტორიაში, როცა რომელიმე მსოფლიო პატრიარქმა ქართველი სასულიერო აკურთხა. ესეც მოხდა აქ 2020 წლის 12 ივლისს, ჰქონდა ასეთი დღესასწაული, როცა დაფუძნდა რა ქართული სამრევლო კონსტანტინოპოლში, მოხდა ჩემი ხელდასმა და ამ წაწვის წინამძღვრად დადგენა და ასევე დადგენა მოძღვრად თურქეთში მყოფი ქართველთა. მოგეხსენებათ, სტამბოლი იმდენად დიდია, არაოფიციალურად ალბათ 100,000-მდეც კი, სულ მცირე 50,000-ზე მეტი ქართველი, მაგრამ ესენი გაფანტულობა არ არიან და მეორე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ ხდება საქართველოდან ახლა წამოსული. ახ 90-იანების შემდგომ წამოსულები და არ გულისხმობ ეგრეთ წოდებულ ძველ ქართველებს. ამას არ გულისხმობ ახალი ქართველები. და იმდენად შორს არიან ჩვენი ტაძრისგანაც, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძველი კონსტანტინოპოლის ცენტრში ვართ, რომ ხშირად 2-3 მინიმუმ ტრანსპორტის გამოცვლა უწევთ იმისაც, რომ ჩვენამდე მოვიდნენ და ეს დროის თვალსაზრისით შეიძლება 2 საათსაც გრძელდებოდეს. ანუ არიან ქართველები, რომლებიც ფაქტობრივად ვერაზროს ვერ მოდიან და მხოლოდ შეიძლება გვეკონტაქტებოდნენ. ამიტომ ჩვენც უნდა მივიდეთ და სხვა ტაძრებში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი საყდარი ეს არის, იქაც ჩავატაროთ ხოლმე წირვა. აი 90-იანებიდან მოყოლებული მის მიხედვით, რომ ამდენი ქართველი ერთ ქალაქში იყო კონცენტრირებული, საკვირაო სკოლა არ არსებობდა. და პირველი რაც, ასე ვთქვათ, ჩვენ დავიწყეთ, ეს იყო, რომ საკვირაო სკოლა გაგვეხსნა და სხვათა შორის საქართველოს სახელმწიფოს დახმარებით, პროგრამით, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს, განცხადება შევიტანეთ რაღაცა იმისთვის, რომ ინვენტარისთვის დახმარებოდნენ. 20 ნოემბერს გამოგახსნა გქონდა და რა ვიცი, უამრავი ხალხი, 400-ზე მეტი ქართველი მოიყრიკება თავი, მიუხედავად იმისა, რომ კორონა აკრძალვები იყო. დღემდე მოყოლებული ნოემბრიდან ეს შაბათკვირის აკრძალვა არ მოხსნილა თურქეთში. შესაბამისად, ვერ გავიხსენით, ასე ვთქვათ, იმის, რომ ბავშვები ყოლოდა. კი, გარედან ასე გამოიყურება. ეს შენობაც ჩვენია, კი, ზევით ავიდეთ. ეს სივრცე, ნუ ერთია მაგიდების დგას და სატრაპეზოდ შეიძლება იყოს გამოყენებული, ძირითადად ამისთვის ვიყენებთ, მაგრამ გამოფენა იქნება, ღონისძიება იქნება, წიგნის პრეზენტაცია ერთხელ ქონდა, სურაც მოასწარით და არის რაღაცა იდეა, შეიძლება პატარა ქართული მუზეუმის თუ მოვაგროვეთ საკმარისად საჭირო რაღაცა ინვენტარები, იმიტომ რომ როგორც ისეთ ასე ვთქვათ, სტამბოლურ მშრალ ხიძზე, ასე ბჭყალებში რო ვთქვათ, ბევრი ქართული რამე იყიდება და ბევრმაც იყიდა უკვე. შეკვეთილიც აგვაქვს უკვე თაროები, რომ ეს მთლიანად საბიბლიოთეკო იმად იყოს გამოყენებული და რაღაც სამკითხველო იყოს. და აქ გვაქვს, აქ ჯერჯერობით ღვინოა. მინიმალარანი. მაგრამ ამ ოთახსაც გვინდა, რომ ძალიან საინტერესო დანიშნულება მივცეთ და აი ეხა
ქართული ინსტრუმენტებიც გვაქვს. აი ვინც ახლა შეიძლება შემთხვევით გაიგოს ადგილის მიხედვით როგორ უნდა მიხვდეს სად არის თქვენი ტაძარი და სად ფუნქციონირებს. ხო, აი ესეც ხშირად დასმული კითხვაა, იმიტომ რომ ხშირად ვერ აგნებენ. ან წმინდა გიორგის ტაძარი იმდენად ბევრია სტამბოლში, რომ ხშირად მისულან საპატრიარქოში და აი კარი რატო არ განგვიღეთ ან რაღაცა, ან სხვა ტაძარში მისულან. ესეთი შემთხვევაც ყოფილა. Упро албат დღევანდელი თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით რო Facebook საიტი გვერდი გვაქვს კონსტანტინოპოლის ქართული სამრევლო სადაც ყველანაირი ინფორმაცია დებს და ჩემი ტელეფონის ნომერიც საჯაროა. ეს არის ერთ-ერთი სადაც ქართული ვაზებია მეორე მხარესაც. ვაზია? კი, ეს ვაზია, ეს გუშინ დავრგეს, სულ რაღაც გუშინ დარგული. კი, კი. ეს არის კოლოში, ასე ქვია, მეგრული კოლოში, სადა მეგრული ჯიში. კოლხური რაღაცა ჯგუფიდან, კი, მეგრული ვაზის ერთ-ერთი ჯიში. აქაც ვაზებია და ეს ვაზი რო გაიზრდება, გვინდა რომ აქ ტალავერი გავაკეთოთ. ტალავერი გაკეთდეს, ვამბობ ხოლმე რომ საერთოდ რო არ გაიხაროს ვაზმა როგორც მტევანმა რო არ ივარგოსო თვითონ ეს რტოებიც რო იყოს მარტო და ქართული აქ არის რაღაცა კულტურას ძენს და მეტად ქართულს ხდის გარემოს ეხა ერთია რო ჩვენ ქართული სამრევლო გვაქვს და თავარ მიზანი რაც არის ქართულ ენაზე აღვავლინოთ წირვალოცვა მაგრამ მეორეა შეუქმნათ აქ მცხოვრებ ქართველებს ის გარემო სადაც ისინი იგრძნობენ რაღაცა პატარა საქართველოსში თავს და თან შეძლებენ რომ ეს რაღაცა განტვირთვა მათ პოვონ და რაღაცა სტრესულ გარემოში არ აღმოჩნდნენ რომელშიც ისინი ისედაც ცხოვრობენ მუშაობენ მათი მძიმე შრომითი გრაფიკიდან გამომდინარე. გაიქნებოდა ერთი 5-10 წლის შემდეგ იდეალური სურათია ჰარმონიული რაც თავს გაგზნობინებდათ რომ აი თქვენი მისია თქვენს ნაცნობებს შეეს. მიუხედავად იმისა რომ ვიყავი ემიგრაციაში უფრო მეტი გავიგე საქართველოს შესახებ და ზოგადად ქრისტიანობის და ეკლესიის შესახებ და ჩაუღრმავდი მას და ამას უსურვებ მე სხვებს რომ ეს ძიების პროცესი დავიწყოთ რაღაცას არ ვაკეთებდეთ მხოლოდ რაღაცას არ ვაკეთებდეთ მექანიკურად და თუნდაც ტაძარში სიარული ჩვენი ქართველობა ვაშ-ვაშ არ იყოს არამედ იყოს გაცნობიერებული რომ დიახ პატარაერი ვართ პატარა ქვეყანა ვართ მაგრამ გვაქვს ჩვენი რაღაცა განსხვავებული იმის გაფრთხილება ვისწავლოთ და ეს გაფრთხილება რაღაც ძალმომრეობით არა ლამაზად წარმოჩენით ანუ რაღაცა ძალის გამოყენებით და იმის კი არა რომ მე ვარ საუკეთესო თან ამის პარალელად იმის გაცნობიერებით რომ სხვა ერებში სხვა კულტურებშიც არის უამრავი ძვირფასი ის რაღაცა და ეს კი არა აკნინებს ჩემცას არამედ მდიდარს ხდის რომ იმისგან განსხვავებულება მე მხდის ასევე მდიდარს ჩემი სურვილიც ეს იქნება რომ 10 წლის მერე ეს მრევლი ეგრე ასე ვთქვათ ხალხი არა მხოლოდ რიცხობრივად იქნება გაზრდილი და ეს ფიქრობ რომ არსებითი არ არის არამედ არსობრივად იმ ადამიანს რომელიც ეკლესიაში დადის გათვითცნობიერებული ექნება რისთვის აკეთებს ამას და რომ ის იყოს სიყვარულის გამზიარებელი ეკლესიის ზღურბს მიღმაც